ისევ განათლების საკითხებზე. Მოგესალმებით მეგობრებო ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი. Დღეს სტუდიაში მოგზანებავთ ხოვეთ გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილეს ბატონ ივა მინდაძეს და ჩვენი საუბრის ძირითადი თემები გახლავთ სამოქალაქო განათლების ოლიმპიადა, რომელსაც გამოცდების ეროვნული ცენტრი არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქის ინიციატივითა და მხარდაჭერით პირველად ატარებს სამტურად და ასევე ვისაუბრებთ ამავე ორგანიზაციის მეორე ინიციატივაზე, პროექტზე სტუდენტები თვითმართ ლობისტვის. Ეს გახლავთ კონკურსი, რომელიც ასევე სამ ეტაპად ჩატარდება და აი ამ ჩატარებას ადმინისტრირებას უწევს გამოცდების ეროვნული ცენტრი. Სანამ ჩვენ სტუმარს თქვენ ერთად მივესალმებოდი, შეგახსენებთ საზოგადოებრივი რადიო ერთის პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს 240-91-92 ან 240-92-92. Ჩვენ და სამწუხაროდ მეტად ფეხმოკლედ გვესმის სიკარგე ცოდნისა და სწავლა განათლებისა. Ჩვენ იგი მოგწონს, როგორც იმის თანამორთულობა, იმის თანასამკაობი, ურომლისოდაც ადამიან შეუძლიან ასე თუ ისე ცხოვრების გზა დალიოს. იოლად გამოვიდეს ხალხსა და ქვეყანაში. ილია ჭავჭავაძე. მოგესალმებით ბატონო ივა, პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის და ვისარგებლებ შემთხვევით და ყველას მოგილოცავთ შობა ახალ წელს. ვისურვოთ, რომ ყველა ჩვენთაგანისთვის იყოს ის ბედნიერი და რაღაც სიახლის და წარმატების მომტანი. მადლობთ. Და დავიწყოთ ალბათ ოლიმპიადით, რომელიც წელს პირველად ტარდება, ასე ვთქვათ, აი ამ ასპექტით, ხომ? რატომ გახდა საჭირო მისი ჩატარება? Самокалко განათლებაში. Ну, сразу просто 2014-ში დაიწყო ეს პირველი ტური, მაგრამ ну, ასე ვთქვათ, სასწავლო წელი ვიგულისხმეთია. Უკვე რამდენიმე წელია, ბევრი წელია, მართალი რომ თქვა, ეროვნული სასწავლო გეგმის განუყოფელი ნაწილი არის ეროვნული სამოქალაქო განათლების ნაწილი, საგანი ისწავლება სკოლაში, სავალდებულო საგანი არის სხვათა შორის რაღაც გარკვეულ საბაზო სკოლაში, შემდეგ არჩევითი საგანი არის, ანუ სკოლას შეუძლია სურვილის მიხედვით იცით ალბათ, რომ რამაც გარკვეული არჩევანი საშუალება აქვს უმ საშუალო სკოლას, რომ აირჩიოს ეს საგანი. ოლიმპიადა სამოქალაქო განათლებაში არ ჩატარებულა არასოდეს და წელს პირველად ტარდება და სხვათა შორის ეს არის ორგანიზაცია მოქალაქის ინიციატივა, რომელიც დაგვიკავშირდა და გვთხოვა ამ ოლიმპიადის ჩატარება, ალბათ იმიტომ, რომ ჩვენ ცენტრს საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს გავსი შერჩევების თუ რაღაც კონკურსების ჩატარების. თვითონ მიზანი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვფიქრობ და ძალიან აქტუალური დღევანდელ დღეს ეს დღითი დღე უფრო აქტუალური ხდება, ეს არის რა შემდეგი, რომ მეტი ყურადღება დაეთმოს და მივაქციოთ სამოქალაქო განათლებას ქვეყანაში, რომ უფრო მეტი დავეხმაროთ, ასე ვთქვათ, სკოლებსაც, რომ უფრო მეტი ყურადღება დაუთმონ ამ საგნის სწავლებას და იმ ღირებულებების სწავლებას, რომელიცაც მოიცავს სამოქალაქო განათლება. ცხადია, ეს არ არის მხოლოდ ერთი საგნის პრეროგატივა, მეცაც გეტყვით, ეს არის ზოგადად სკოლის ამოცანა და ყველა საგანს თავისი წვლილი იქნება, ეს ისტორია თუ ქართული ან და ლიტერატურა თუ სხვა საგანი შეაქვს, აი ესეთი. Да, არც სკოლის პრეროგატივაზე, ოჯახი, ოჯახი, საზოგადოება, გარემო, ცხადია, უამრავი ფაქტორი არის, რომელიც პიროვნების ჩამოყალიბებაში მონაწილეობს, მაგრამ სკოლა ერთ-ერთი განსაზღვრელი არის ოჯახთან ერთად, გარემოსთან, გასაგებია მეგობრების წე, ბევრი ასე თქვა ფაქტორია, რაც გავლენას ახდენს განათლების ხარისხი, ზოგადი განათლების ხარისხი, არ ვიცი, უამრავი ფაქტორი შეიძლება დავასახელოთ. საქმე ისაა, რომ ის ღირებულებები, რომელზეც არის ლაპარაკი, ეს არ არის მხოლოდ თქვა შემწყნარებლობა, თანასწორობა, სამართლიანობა, მოქალაქის რაღაცნების თუ რაღაც განსაზღვრა და გათავისება, ეს ალბათ ცოტა მეტი არის, რომ მომზადოთ ის საზოგადოება, რომელიც იცხოვრებს იმ დემოკრატიული ლიბერალური ღირებულებების დაფუძნებით, რომელსაც მიისწრაფის ქვეყანა. იმიტომ რომ თუ ამას ცოტა უფრო დიდ კონტექსში შევხედავთ, ჩვენ ვერასოდეს ვერ მივახლოვდებით ევროპას, რასაც ვიძახით, თუ კი შინაგანად არ ვიქნებით ამისთვის განწყობილი და მზად. აი ეს ერთ-ერთი მცირე, ძალიან მცირე ცხადია
ნაბიჯიარი სწორედ ევროპული ღირებულებების გავრცელებისთვის. Ai romeli clasis mostavlebi monatsileoben am olimpiadashi da pirveli turi chatarda ukve shercheva iqo tvartsdebi 7 oktobridan 17 oktobrande shesarchevi da shemdeg aseves mishnolovania ro am olimpiadashi monatsileobis migeba sheudzliat sheezlot da sheudzliat ara kholot magali akademiuri mostrebis მოსწავლეებს არამედ ყველას, ვისაც სურს. Ეს ოლიმპიადა ან თუ ოლიმპიადაში მონაწილეობა შეძლო ნებისმიერ მოსწავლეს 9 და 12 კლასის ჩათვლით და რიგ შემთხვევაში ის თუ კი სკოლა გადაწყვეტა რომ არის გამორჩეულად ნიჭიერი მერვე კლასელი, თქვათ, მასაც შეძლო მონაწილეობა. ძირითადი ასე ვთქვათ, მონაწილეები არიან სწორედ ზედა კლასის მოსწავლეები. Და წარმოდგენთ ბევრი ადამიანი დარეგისტრირდა. ეს იყო ალბათ ყველაზე ხო საინტერესოა, როგორი იყო თქვათ მათი. Ანუ ეს იყო ნებაყოფლობითია ცხადი, არა იყო სავალდებულო, ანუ სკოლა გამოხატავდა მზაობას ამ პროექტში მონაწილეობისთვის, რადგან პირველი ეტაპის რაღაც გარკვეული საორგანიზო საქმეები სკოლას უნდა ეკისრა, მაგალითად მოემზადებინა საგამოცდო ოთახი ან რაღაც მეთვალყურე გამოიყო, ანუ ეს სკოლის კეთილნებაზე იყო ბევრწილად თუ დიდწილად დამოკიდებული. Შემდეგ სკოლის დირექტორი სკოლა არეგისტრირებდა მოსწავლეებს, რომლებიცაც გამოდიოდნენ ამ ოლიმპიადაზე. ეს ონლაინ რეჟიმში ხდებოდა, ანუ ხდებოდა მათი ავტომატური ბაზის ფორმირება და შემდეგ თითოეული მოსწავლე იღებდა უკვე ასევე კომპიუტერ ინტერნეტის საშუალებით მიმდინარეობდა ეს გამოცდა, იღებდა დავალებას ეკრანზე, ხსნიდა დავალებას და დამთავრებისთანავე იღებდა. პირველი ტური ალბათ მაინც იული იყო, ხო? შედარებით იული იყო, მიიღო მონაწილეობა 17000 მოსწავლემ, რაც ნამდვილად ცოტა არის საქართველოს მასშტაბით. Და შემდეგ ტურში გადავიდა 2000, 2011 მოსწავლე. ესეც იყო განსაზღვრული, რომ 2000 საუკეთესო გადავიდოდა ამ ეტაპ შერჩევიდან. ახ მონაწილეობდნენ თუ არა არა ქართულენოვანი სკოლის მოსწავლეები და საინტერესოა მათთვის ტესტები ალბათ ცალკე მომზადდა, ხო? ძალიან სასიხარულოა, რომ ბევრმა მიიღო მონაწილეობა არა ქართულენოვანი სკოლებიდან და მათთვისაც ტესტები მომზადდა, ითარგმნა სწავლების ენაზე, რიგ შემთხვევაში აზერბაიჯანულ, რიგ შემთხვევაში სომხურად თუ რუსულად და ძალიან სასიხარულოა, რომ არამხოლოდ არა ქართულენოვანები მონაწილეობდნენ, არამედ გავიდნენ შემდეგ ეტაპზე და არც თუ ისე ცოტა, საერთოდ ზოგად უნდა ითქვას, რომ არ დარჩა რეგიონი, რომელიც არ მონაწილეობდა ამ კონკურსში და ყველა რეგიონიდან არიან გადასულები მეორე ტურში. და ძალიან სასიხარულო ალბათ, რომ ამ ხელ ესეთი ინტერესი გამოიწვია აი ამ კონკურსმა. მეორე ტური თავისთავად ეს ჩატარდება უკვე დაახლოებით თვენახევარში, თებერვალში, სადა თებერვლის შუისთვის, შეება მეორე ნახევარში. Და უკვე ამ 2000-დან 2000-ზე, რადგან საუკეთესო 2000-ის შერჩევა რომ მოხდა, თანაბარი ქულის მქონე ყველა მოსწავლე გადავიდა შემდეგ ტურში და ამიტომ 2000-ზე მეტი გამოვიდა მოსწავლე. Მამ თქვათ პირობითა, თო ეს 2000 მოსწავლე გამოვა მეორე ტურში და ეს ტური განსხვავებული შინაარს ფორმატის იქნება. თუ კი პირველ ტურში მხოლოდ არჩევით ბოლოიანი დავალებები იყო და ეს ხდებოდა ეკრანზე დავალების ამოხსნა, ანუ მოსწავლე იჯდა, იკავებდა ადგილს კომპიუტერის წინაშე, შეყავდა რაღაც გარკვეული მისთვის განკუთვნილი პაროლი, ამის შემდეგ მოძდეოდა დავალებები, ხსნიდა და არჩევით მხოლოდ 4 აღარია ბოლოიანი ციკლი. ეხლა მეტი ექნებათ საწერი. ჩატარდება შესაბამისად ქაღალდზე იქნება, ასე ვთქვათ, ეს ტესტირება უფრო მეტი დრო დაეთმობა, მეტი სააზროვნო დავალება იქნება, მეტი სამსჯელო იქნება, იმიტომ რომ მოსწავლეებს მოუწევთ რაღაც არგუმენტაცია, არგუმენტების მოყვანა, თავიანთი პოზიციების თუ შეხედულება. ახლა მე რომ გადავავლე ამ ვთქვათ ტესტებს არა, მაგრამ პროგრამა საკმაოდ რთულია, ეს პროგრამა თითქოს ერთი შეხედვით, თუმცა ალბათ ეს ეყრდნობა ეროვნულ სასწავლო გეგმას, ხო? თუ არის მაინც უფრო განვრცობილი, არა, თვითონ დავალებათა
თემატიკა და შინაარსი არ ცდება ეროვნულ ეს სასწავლო მეორე გეგმაში, ტურზე, მეორე ტურშიც არ მეორე ცდება ტურში, დიახ. ეროვნულ სასწავლო გეგმაში გათვალისწინებულ მასალას. ცხადია, ის მოსწავლეები გამარჯვებენ და გადავლენ მესამე ტურში, ვინც ყველაზე კარგად იოლ დავალებები არ იქნება, უფრო არ არის, რთული ხო, იქნება. თითქოს ცხადია, იოლ მაგრამ დავალებები ბევრია, საწერი ბევრია. გასათვალისწინებელი და ალბათ რაღაც დამხმარე მასალაც არსებობს, ხომ? ალბათ ან ანალოგიები ტესტების ცენტრის მიერ. საერთოდ საინტერესოა თვითონ ტესტები როგორ შეიქმნა, რას ეყრდნობოდა ეს. ეს კარგი შეკითხვა იყო და მართლა ალბათ თავიდან უნდა გვეთქვა, ეს პროექტი თავისთავად ღირებული არის არა მხოლოდ მათთვის, ვინც მონაწილეობს ამ გამოცდაში და თქვათ იმ თავიდან რაღაც ბევრი ათასისთვის, ახლა საუკეთესო 2000-ისთვის. არამედ ამ პროექტის ფარგლებში შეიქმნა დამხმარე რესურსები. ეს დამხმარე რესურსები არის მოცემული ინტერნეტში, არის სხვადასხვა სახის რესურსი არის. არის ვიდეო ლექციების სახით, ძალიან საინტერესო ლექციებია და ყველა არა მხოლოდ მოსწავლეს, ალბათ ბევრს დაინტერესებს მათი ნახვა სხვა. ნუ ამაზეც არის გათვლილი ეს. კი, ეს ძალიან კარგი მასალა არის, რაც დაეხმარება მოსწავლეებს სხვადასხვა კუთხით დაინახონ სხვადასხვა საკითხები. იქ არის ლექციები, თქვათ, სტიგმაზე და როგორ ხდება ადამიანების რაღაც გარკვეულწილად გარიყვა თუ რაღაც საზოგადოებაში მიღება. არის ლექციები ისტორიული კუთხით, რო უყურებს, თქვათ, საზოგადოებრივ პრობლემებს, როგორ ხდებოდა ამის ლიტერატურაში დამუშავება, ადამიანის პიროვნება, საზოგადოების პრობლემები. არის პარლამენტარიზმის ისტორიაზე, თქვათ, რაღაც გარკვეული. ბევრი საინტერესო მასალა არის სხვადასხვა თემატიკით, ეკოლოგია, ეკოლოგიური ცნობიერება, ბუნების დაცვითი კუთხები. ანუ მთელი სპექტრი არის დაფარული ამ ლექციების მიერ და მგონია, რომ ყველასთვის საინტერესო არის, ვინც მონაწილეობს, მათ პირდაპირ მოუწოდებთ, რომ ნახოთ, იმიტომ რომ აუცილებლად გამოადგებათ, მაგრამ ფიქრობ, რომ ყველა მოსწავლისთვის სასარგებლო იქნება მათი ნახვა. ეს ვიდეო ლექციები არის ჩვენ ვებგვერდზე, ნებისმიერ შეუძლია პირდაპირ გახსნას და ნახოს და მოусმინოს. ეს არის მოცემული ორგანიზაცია მოქალაქის ვებგვერდზეც, იქაც არის ბმული, რომელთაც შეიძლება ამ ლექციების ნახვა. ეს ერთი ნაწილი არის დამხმარე მასალების. გარდა ამისა, მომზადდა სპეციალური წიგნი დავარქვათ. ამას მოსწავლეთა და სხვა შორის ყველა გამარჯვებულმა მიიღო ეს წიგნი, ყველას გადავეცით. ანუ მეორე ტურში გადასულმა. ეს წიგნი შედგება ორი ნაწილისგან. ერთ ნაწილი არის პუბლიცისტიკა, პუბლიცისტური წერილები, როგორც ქართველი ავტორების, ისე თარგმნილი ნაწილები, თარგმნილი, ასე ვთქვათ, სტატიები თუ ჟურნალები, რომელიც სწორედ აი პიროვნულ თავისუფლებას, პიროვნების არჩევანს, რაღაც სხვადასხვა პასუხისგებლობის აღების საკითხს ეხება, გააზრებას ის რაღაც საზოგადოებრივ პრობლემებზე. ხა სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ ფიქრობ, რომ უაღრესად საინტერესო წიგნი არის. მე ერთ ნახევარია, როგორც მოგახსენეთ, პუბლიცისტიკა, მეორე ნაწილი არის ლიტერატურული მაგალითები, რომლებიც იგივე, ასე ვთქვათ, საკითხებს თუ პრობლემებს სხვადასხვა კუთხით აშუქებს და აჩვენებს. ძალიან საინტერესო მასალა არის, ფიქრობ, რაც ყველასთვის ყველას, ასე ვთქვათ, გამოადგება ნამდვილად, არა თუ არა ამ კონკურსში, ზოგადად ცხოვრებაში ხომ მოეჭველათ. ამიტომ ყველას მოუწოდებ, რომ გაეცნო ამ ბეჭდვით, ან ჩვენ ვებგვერდზე ბევრ ინფორმაციას ნახავს ნებისმიერი მსურველი. ბატონო, რადიოსმენელებს შევახსენებთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს: 240-91-92 ან 240-92-92. მეგობრებო, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე ბატონი ივა მინდაძე. წარმატებისთვის მხოლოდ სარეალის სურვილი უქმით ამას უქია. მარცხის მიზეზი თვითონ საქმეშია, რომელიც მარტო სარეალ სურვილზე აგებული. ილია ჭავჭავაძე. აბრუნდეთ ტესტებს, ბატონო ივა, აი როგორ ქმნიდნენ ამ ტესტებს თქვენი ცენტრის წარმომადგენლები? ეს ტესტები შექმნა ბევრი ოლიგონია, საკმაოდ რთული პროცესია, მე თვითონ ეს თქვენ
თქვენ ძალიან მრავალმხრივ იღწვის გამოსცემს ეროვნულ ცენტრი, თუმცა სანამ ამ თემაზე გადავიდეთ, მოდით მენელს მოусმინოთ. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. ინტერესია საქმე, ჩემ პატარა შვილიშვილი გავიდა ბაკ ოლიმპიადაზე და აი მესამე ტურში მეორე კლასის პროგრამა კი არისო, უკვე მეოთხე და მეხუთეში და ვეღარ შეძლო. რომელ ოლიმპიადას გულისხმობთ ბატონო? აი ახლა რომ იყო ის იმაში იმე რა ქვია, სკოლის ოლიმპიადები. სასკოლო ოლიმპიადა გულისხმობთ. იცით რატო? არის სხვადასხვა სახის ოლიმპიადა. თუ კონკრეტულად იმ ოლიმპიადას გულისხმობთ, რომელსაც გამოცდების ეროვნული ცენტრი ატარებს, შეგვიძლია ჩვენ ვკითხოთ, ესე იგი ბატონოება, ერთხელ კიდევ გაიმეორეთ, თუ შეიძლება თქვენი შეკითხვა, ბატონო. აი სკოლის ოლიმპიადები რომ იყო ეხლა, ის ახალწლამდე, ხო? დიახ. აი მაგაზე მიიღო მონაწილეობა ჩემმა შვილიშვილმა. ორ ტურში გავიდა და მესამე ტურში რომ მოიტანა მაგალითები, უკვე მეოთხე მეხუთე კლასის მასალა იყო და ვერაფრით ვერ გააკეთებდა მეორე კლასის ბავშვი. ესე იგი, როგორც ჩანს, თქვენ სხვა ოლიმპიადას გულისხმობთ? ხო, მაგრამ მე სხვაგან ვერ შემიძლია და იქნება. კი, ბატონო, საქმესო ჩვენ არ ვატარებთ დაწყებითი და საბაზო საფეხურთვის ტესტებს. ანუ ჩვენი ჩატარებული არ ჩვენი ცენტრის არ არის და თუმცა სასკოლო ოლიმპიადაში ხო შეუძლია მოსწავლეს მონაწილეობა? ეს არ არის, ეგარ არის სასკოლო ოლიმპიადა შებაქვია, მაგრამ განვასხვაოთ ორი ტიპის ოლიმპიადები. ერთი არის, რომელსაც ცენტრალიზებული წესით ატარებს სახელმწიფო და ეს ოლიმპიადები ტარდება ხოლმე 10-12 კლასში და შესაძლოა თქვენი შვილიშვილი ვერ მიიღებდა ამ ოლიმპიადაში მონაწილეობას და ამ ოლიმპიადებს ატარებს ჩვენი ცენტრი შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრი. არის ძალიან ბევრი კერძო ინიციატივა სხვადასხვა ტიპის ოლიმპიადებს ატარებს. საინტერესო ოლიმპიადები ესენი სხვადასხვა შორის. ზოგი ძირითადად ინგლისური ენის, მათემატიკის, სხვადასხვა ტიპის ოლიმპიადებია და ამიტომ მათთან შეხება ჩვენ არ გვაქვს და არ ვიცი რა შეხვდათ მეორე მესამე კლასის მოსწავლეებს. ხო, არის ხოლმე ზოგჯერ რომ მესამე ტურში არის რთული ამოცანები საკმაოდ და არ არის საპროგრამო, თქვათ, ის შეიძლება მესამე კლასელი აბარებდეს და მეოთხე მეხუთე კლასის მასალაც იყოს. ასეთი შემთხვევებიც არის კი ნამდვილად. ის ნაცვლად ვერაფერს უთქვენტო, არა ვართ ამ საკმაში ჩართული. ჩვენი ერთ-ერთი პრინციპია რომ მოსწავლეს ვკითხოთ ის, რაც მან ის სწავლა სკოლაში და იმ საფეხურში. მე მგონი სამართლიანია. თუმცა მესამე ტურზე ცხადია, აი მაქსიმალურად რთული დავალებები არის ხოლმე ცხადია, მაგრამ ეროვნული სასწავლო გეგმის ფარგლებში. ამ ფარგლებში შეიძლება იოლი დავალება დაიცოს და რთულიც, ანუ არ ვიცი და ჩვენ ცხადია უკვე მესამე ტურში რთულ დავალებებს ვართულებთ ტესტებს, მაგრამ არ ცდება ეროვნულ სასწავლო გეგმას. ანუ კარგ მოსწავლეს, კარგი მოსწრების მოსწავლემ უნდა შეძლოს ამ დავალებების ამოხსნა. და ცოტა კიდევ უნდა იცოდეს, მეტი ინფორმაციაც უნდა გქონდეს, თუ კი მათ ეს საკითხები აინტერესებს და ესეც მიეხმარება, ვთქვათ, იგივე თქვენი წიგნის სახით, რომელიც გადაეცით გასულებს, მეორე ეტაპზე გასულებს, ხო? ხო, ახლა ერთმანეთში არ მინდა აურიოთ, ერთი არის სასკოლო ოლიმპიადები, ტრადიციულ სახით. მე ახლა დავუბრუნდი ჩვენი საუბრის თემას, ვინაიდან მე მგონი ჩვენს მსმენელს გავეცით პასუხი ნაწილად. კი, დრო უბრალოდ შეხება არა გვაქვს მესამე მეოთხე კლასის ტესტ, რა ქვია, ოლიმპიადებთან. რაც შეეხება სამოქალაქო განათლების ოლიმპიადას, ეს ინიციატივა არის ორგანიზაცია მოქალაქის და ახლა ჩატარდება მეორე კურსი, მეორე ტური ამ ოლიმპიადის და ახლობით თებერვალში შუაში მგონი ამას წინათ თქვი ესა. და ჩვენ ახლა საუბრობდით, აი როგორ დგება ეს ტესტები. ამ ტესტების შექმნისას რამდენიმე მომენტს ვითვალისწინებთ. ერთი არის რა ტიპის ამოცანა არის, არგუმენტაცია საჭირო, სააზროვნო ტიპის ამოცანა უნდა იმსჯელოს მოსწავლემ, რომ რაღაც გარკვეული არგუმენტები მოიყვანოს თავისი აზრის. ეს არის ალბათ ღია დავალებებია, როგორც წესი. არის ნაწილი სადაა ცოდნაზე დაფუძნებული დავალება, ეს ამ დავალებათა წილი მეორე ტულში დაიკლებს, ნაკლები იქნება და მეტი იქნება დავარქოთ, ასე ვთქვათ, სიტუაციის ანალიზი, არგუმენტების მოტანის ანალიზი, რაღაც გარკვეული შემთხვევის გაანალიზების თუ გარჩევის საკითხი, მეტი დასაწერი ექნება თავ მოსწავლეებს და სწორედ
შეფასდება მათი დამოკიდებელი აზროვნების, ლოგიკური აზროვნების ერთმანეთთან დაკავშირების რაღაც სტრუქტურა. აი თვითონ რაც შეეხება ცოდნას და კომპეტენციებს, აი პიროვნების არსი, პიროვნება და საზოგადოება, თქვა სამოქალაქო ინტერესები და სამოქალაქო საზოგადოება, საზოგადოებრივი ინსტიტუტები, საზოგადოებრივი კონფლიქტი, მისი ტიპები, გადაჭრის გზები, აი ეს თემებია გრადი განვითარების საკითხებსაც მოიცავს ეს, როგორც ვთქვი, სასო რა არის ეკონომიკა, თქვა ჯანსაღი ცხოვრების წესი, ტრაფიკინგი, არასრულწლოვანთა დანაშაული და აი მოსწავლემ უნდა შეძლოს მსჯელობა. ხო, ასევე თვითმმართველობა, მმართველობა, სახელმწიფო დემოკრატია, საქართველოს მმართველობის სისტემა, კონსტიტუცია, კანონის უზენაესობა, კანონმდებლობა, თქვა მათი ურთიერთმიმართება და პოლიტიკა, როგორც ვიცი, კიდევ არის ადამიანის ბავშვის უფლებები და ასე შემდეგ. საკმაოდ რთულად თქვა შეიძლება აღიქვას ეს სასკოლო პროგრამით გათვალისწინებული თემატიკა არის. თუმცა ეგ არის ალბათ მოკლედ ძალიან ყველაფერი. მოკლედ არის, თუმცა რაღაც ნაწილებს უფრო მეტი ყურადღება ეთმოთ სიტყვაზე, ბავშვთა უფლებებს, რაღაც სხვა სხვა ესეთ უფლების და პასუხისგებლობის საკითხები, სხვა სხვა საზოგადოების, ადამიანის კანონის ურთიერთმიმართება, კონსტიტუციური წყობაც ცხადია ზოგადად, აი ესეთი ფორმაცია რა არის ზოგადად დემოკრატია თუ არა დემოკრატია, ესეთ საკითხები, შემწყნარებლობა, ტოლერანტობა, თანასწორობა, ეს მნიშვნელოვანი ასპექტებია სამოქალაქო განათლებაში, სწორედ აი ამ ჭრილში დგება ტესტი. ტესტში იქნება მოცემული გარკვეული, რაც აღწერილი იქნება რაღაც ვითარება, კონკრეტული შემთხვევა, რომლის ანალიზს თხოვთ მოსწავლეებს. იქნება მოცემული აზრი, ვთქვათ, რომელღაც დებულება, რომელსაც მოსწავლე შეუძლია დაეთანხმოს ან არ დაეთანხმოს, მაგრამ უნდა განმარტოს თავისი აზრი, განამტკიცოს. რაღაც გავსი ტიპის საზრუნო დავალებები იქნება. იქნება ნაწილი ასევე ცოდნაზე, აი ზოგადად ცოდნაზე დაფუძნებული რაღაც შეკითხვები რა არის, ვთქვათ, არ ვიცი. ხო, აი პროცენტულად როგორ ფასდება ტესტის სხვადასხვა ნაწილი? ტესტის მიზანი არის ერთის ხრუ გამოავლინონ თის მოსწავლეები, რომელსაც შეუძლიათ, რომელსაც იციან სფერო, ვთქვათ, და შეუძლიათ მსჯელობა ამ მოცემული სფეროს ფარგლებში. თვითონ პროცენტულად როგორ ნაწილდება დავალებები, ხაზე პირად არ მახსოვს, მაგრამ შეფასებას გულისხმობ. შეფასებაში როგორ ნაწილდება ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ წილი ცოდნისა მცირდება და იზრდება, თუ არ ვწდები 20%, 20% და 50%. რაღაც ესე მახსოვს, რომ ნახევარი უკვე ეთმობა სწორედ აი ესეთ საზრუნო დავალებებს და მათი წელი. ეს ზღვარი, ვიცით, მინიმალური კომპეტენციის. ზღვარი არ არის. ეს გინდება თვითონ იმის დრო ტესტირების შემდეგ. ზღვარი არ არის, არის საუკეთესო 200 ადამიანი გადავა შემდეგ ტურში. ანუ პირველ ტურში თუ გადადიოდა საუკეთესო 2000, მესამე ტურში გადავა. ანუ შედეგი რანჟირების მიხედვით იქნება, ხო? შედეგის მიხედვით ეს. საუკეთესო 200 მოსწავლე იქნება, ასე ვთქვათ, მეორე ტურში. მეორე თუ ვინც გადავა მესამე ტურში. მესამე ტურში უკეთ რა. ზუსტად 200 იქნება თუ არა, კვლავ გავიმეორებ, არ ვიცი, იმიტომ შეიძლება ესე მოხდეს, რომ თანაბარი ქულები ქონდეს 200, მეორასეს, 201-ს და სიტყვაზე 217-მდე და მაშინ 217 ადამიანი გადავა, ცხადია შემდეგ. მესამე ტურის ტესტები, იქნება თუ გასაუბრება ეს უფრო. აი როგორ ჩატარდება მესამე ტური? მესამე ტური თავისთავად ორი ნაწილისგან შედგება. მესამე ტურში იქნება ჯერ წერითი დავალებები და მხოლოდ წერითი დავალებები და შეერჩევა 20 გამარჯვებული. ხოლო 20 გამარჯვებული, ასე ვთქვათ, ეს 20 საუკეთესო ექნება საშუალება, რომ რაღაც პრობლემურ საკითხზე გააკეთონ პრეზენტაცია, კომისიის წინაშე გამოვიდნენ და დაიცვან თავიანთი მოსაზრები, სხვა მოსწავლეები სხვადასხვა იქნებიან ჩართული ამ პროცესში და შემდეგ ეს 20 გამარჯვებული მიიღებს, ასე ვთქვათ, მთავარ პრიზს. პრიზებს მიიღებს ყველა, რამდენად ჩემთვის ცნობილია. აქვე მინდა ვთქვა, რომ პრიზებთან ჩვენი ცენტრი, ასე ვთქვათ, არ არის პრიზების ჩართული, ამიტომ მიჭირს თქვა თუ რა იქნება. რა იქნება კონკრეტულად პრიზი? მეორე ტურში გამარჯვებულებს ყველას ერგოთ ეს სახელმწიფო საჩქროთ ვაუჩერი წიგნების შესაძენად, ერგოთ კიდევ მეორე პირველ ტურში. მეორე ტურში, აი 2000-ე ვინც გადმოვიდა,
მიიღოს წიგნების შესაძენი ვაუჩერი, მიიღეს უკაცრავ მიიღეს რაც გარკვეული პატარ-პატარა საჩუქრები, ლიტერატურა, რომელიც დაეხმარებათ, ანუ მესამე ტურში კიდე უფრო სერიოზული პრიზები არის ჩაფიქრებული, ამდენაც მე ვიცი და 20 საუკეთესო გაემგზავრება საზაფხულო სკოლაში ევროპაში, ან ინგლისში, ან გერმანიაში, ან საფრანგეთში, იმის დამიხედვით, რომელ ენოვანია თუ რომელი ენის შესწავლას სურს მოსწავლეს და ეს იქნება, ასე ვთქვათ, საუკეთესოების დაჯილდოება. მაგრამ გავიმეორებ, ეს დაჯილდოება არ არის ჩვენი, ასე ვთქვათ, პრეროგატივა, არის ამ შემთხვევაში ორგანიზაცია მოქალაქის პრეროგატივა. კომისიის წევრებს ვინ არჩევს და როგორ ვინ არიან ისინი დაახლოებით, მაინც თუ ვიცით? კომისიის წევრები ვინ იქნებიან? მესამე ეტაპზე კონკრეტულად ჯერ არ ვიცით ვინ იქნებიან, მაგრამ ესენი იქნებიან სამოქალაქო განათლების სპეციალისტები, სწორედ აკადემიური პედაგოგიური საზოგადოებიდან. გასაგებია. Კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიომსმენელებს ჩვენი პირდაპირ ეთერ ტელეფონის ნომრებს 240-91-92 ან 240-92-92. ბატონი ივა მინდაძე გახლავთ მეგობრებო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ნიადაგის ხვის იმედის მქონებელი გლახა მათხოვარია და გლახად მათხოვრობით ცხოვრება სათაგილოა. ილია ჭავჭავაძე. ახლა კი ბატონოვა, ჩვენი გადაცემის მეორე თემა, ეს არის პროექტი სტუდენტები თვითმმართველობისთვის და ტარდება კონკურსი, რომელსაც ასევე გამოცდების ეროვნული ცენტრი უწევს ადმინისტრირებას. ეს ორი პროექტი, ერთი მოსწავლეებისთვის, რომელზეც ვლაპარაკობდით აი გაცემის პირველ ნაწილში, და მეორე პროექტი ერთმანეთთან დაკავშირებულია, თუმცა მეორე პროექტი ეხება სტუდენტებს და ქვია სტუდენტები თვითმმართველობისთვის. ეს არის პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს ხელი შეუწყოს ახალგაზრდების ჩართულობას თვითმმართველობის საკითხებში, რომ ახალგაზრდებს გააუშვათ განცდა, ინტერესი და სურვილი, რომ თვითონაც ჩაერთონ უშუალოდ, ასე ვთქვათ, ნახონ თუ როგორ შეიძლება თვითმმართველობის, როგორ ხდება თვითმმართველობის მართვა, როგორ ხდება ამ ქვეყანაში სწორედ ადგილობრივი თვითმმართველობის გამტკიცება და პროექტების მომზადება, რომელიც ხელს შეუწყობს განვითარებას ქვეყნის ყველა რეგიონს, ყველა მუნიციპალიტეტს. ძალიან საინტერესო პროექტი არის თავისთავად და ძალიან ბევრი სტუდენტი გამოეხმაურა ამ პროექტს, ბევრი გუნდი შეიქმნა, ეს გუნდური მუშაობა არის. ეს არ არის ინდივიდუალური, ხო? გუნდმა უნდა მიიღოს ნაწილი. გუნდები არის დაახლოებით მაქსიმუმ 6. ესეც სამ ეტაპად მიმდინარეობს, პირველ ეტაპიც დასრულდა ცოტა ხნის წინ. ანუ გუნდები იკრებიან, 6 გუნდი იკრება, მიიღეს მოგონილი მუნიციპალიტეტის აღწერილობა საკონტრცელი გარკვეული პრობლემებით და მათ უნდა შეიმუშავეს უფრო სწორედ პირველ ტურში რაღაც გარკვეული სტრატეგია, როგორ შეიძლება რაღაც პრობლემების მოგვარება, პრობლემების ანალიზი და აჩვენეს, რომ მათ შესაძლოა უნარი გაანალიზონ მოცემული ინფორმაცია, მოახდინონ მათი პრობლემების პრიორიტეტიზაცია, მოახდინონ გარკვეული რანჟირება, რა არის სასიცოცხლო თუ საკვანძო მუნიციპალიტეტისთვის. და ასეთი გუნდი, გამარჯვებული გუნდი უკვე გამოვლინდა, არის 53 გუნდი და ეს არის არამხოლოდ თბილისის წამყვანი უნივერსიტეტებიდან, არამედ არის გუნდები ქუთაისისიდან, ბათუმიდან და ახალციხიდან და ეს გუნდები გააგრძელებენ მონაწილეობას მეორე და მესამე ტურში. აი, რაც შეეხება გუნდებს, შესაძლებელია თუ არა იქ ვთქვათ ბაკალავრიც იყოს, მაგისტრანტიც იყოს, მაგისტრატურის? ეს გუნდი შეიძლება იყოს, სტუდენტი უნდა იყოს, ანუ ან მაგისტრი, ან ბაკალავრი. არ არის აუცილებელი, რომ ერთი უმაღლესიდან იყოს მაგისტრი და ბაკალავრი, თუ ბაკალავრიატის ან მაგისტრატურის სტუდენტი. ან მაგისტრატურის სტუდენტი, ან ბაკალავრიატის სტუდენტი უნდა სწავლობდეს უნივერსიტეტში, ან ერთ საფეხურზე, ან მეორეზე. ეს სტუდენტები არ არის აუცილებელი, რომ ერთი უმაღლესი სასწავლებლიდან იყოს, ან ერთი ფაკულტეტიდან. პირიქით, ალბათ, მისასალმებელია, რომ შეიქმნას ინტერფაკულტეტური
გუნდები და უნივერსიტეტ შორის თანამშრომლობის ერთ-ერთი ფორმა შეიძლება ეს იყოს და ამიტომ კარგი არის, რომ ყავს გუნდები, რომლებიც საკმაოდ მრავალფეროვანი, ანუ არის ამხრივ, ხო? ამხრივ, იმიტომ რომ გუნდს სხვადასხვა სახის სპეციფიკური სამუშაო მოუწევს. ნებისმიერი ფაკულტეტის სტუდენტი შეიძლება იყოს. ნებისმიერი ფაკულტეტის სტუდენტი შეიძლება იყოს, ხო? Da, შესაძლებელია თქვა, რომ მათ ვიღაც უფროსი აირჩიონ, თქვა კონსულტანტად. Tu ასეთი გუფიდან უნდა აირჩიეს. Არა, ასეთი შესაძლებლობა აქვთ და მისასალმებელი არის, თუ კი ჯგუფს ეყოლება კონსულტანტი, მეტიც აი ამ წუთში ყველა გამარჯვებული გუნდი 53-ვე გუნდს უტარდება სპეციალური ტრენინგი, აი დღეს აი ამ წუთში მიმდინარეობს ტრენინგი გუნდების ნაწილისთვის, არის შედგენილი რაღაც გრაფიკი დავარქვათ ამას, თუ რომელი გუნდი როდის გაივლის ტრენინგებს და ეს ტრენინგები მოიცავს სამ სხვადასხვა მიმართულებას. ერთი არის კვლევების ჩატარების მეთოდიკას, როგორ შეიძლება ჩაატარონ კვლევა ადგილზე, უკვე კონკრეტულ მუნიციპალიტეტში, განსაზღვრონ ის პრობლემები, რაც არის. ეს ეხა კვლევის მეთოდებში აქვთ ტრენინგი, თქვათ, როგორც ახის, როგორ შეიძლება ინტერვიუს ჩაწერა, ხარი რაოდენობრივი თუ ხარისხობრივი კვლევის მეთოდები სხვა ტიპის. ან რა ესაჭიროება, თქვათ, კონკრეტულად? რა ინსტრუმენტები არის ამისთვის საჭირო? ამ მუნიციპალიტეტს, თქვათ, რომელიმე. ზოგადად კვლევა როგორ ჩაატაროს, რაც სტუდენტისთვის არსებითი კვლევის მეთოდები, კვლევის ფორმები, კვლევის სხვა ინსტრუმენტების შერჩევა, როგორ შეიძლება მოხდეს საჭიროებების დადგენა, საჭიროებათა ანალიზი, ეს ერთი თემატიკა ტრენინგების ერთი ჯგუფია. მეორე ჯგუფი არის თვითონ თვითმმართველობის არსთან დაკავშირებული ტრენინგები, რა არის თვითმმართველობა, რა ამოცანები აქვს განსაზღვრული, რა უფლებები აქვს და რა ეხება ასე ვთქვათ უშუალოდ თვითმმართველობას და მესამე ნაწილი არის ბიუჯეტირების საკითხი. რადგან საბოლოო ჯამში ამ გუნდებმა უნდა შეადგინონ პროექტი, რომელიც დაეფუძნება რაღაც კვლევას, რომელიც მიმართული იქნება მუნიციპალიტეტის განვითარებასა და რომელსაც თან ახლავს რაციონალურად შედგენილი ბიუჯეტი. ანუ ტრენინგთან მესამე კომპონენტი იქნება ბიუჯეტირებასთან დაკავშირებით, როგორ დგება ბიუჯეტი, რა პარამეტრები უნდა გაითვალისწინონ აი ამ მცირე პროექტისთვის, რომელიც ხელს შეუწყობს მუნიციპალიტეტის განვითარებას. სწორედ ამიტომ არის ეს მულტიფაკულტეტური ჯგუფები ძალიან მისასალმებელი, როდესაც არის გუნდში ეს მაძია დამოკიდებული. მასრულებით მაძია დამოკიდებული. შეიძლება იყოს მხოლოდ ერთი ფაკულტეტი ან ერთი არც კურსი ფუგნება სხვადასხვა უმაღლესებს შეიძლება და მისასალმებელი იქნება, თუ კი იქნება სხვადასხვა უმაღლესებიდან შემდგარი გუნდები. აი თქვენ რეგიონები ახსენეთ და იქ როგორ და აქ ჩამოდიან კონკურსისთვის, თუ იქვე ადგილზე დაარდება? არა, ადგილზე დაარდება და სხვა შორის ტრენინგებიც ადგილზე ჩაუტარდება. იქაც დიახ და აი იქითა კვირას, ამ კვირაში დამთავრდება თბილისში ეს ტრენინგები, ამ კვირაში კი არა, მომავალ კვირას და ამის შემდეგ. ამდენად ხალისით მონაწილეობენ თვითონ? ძალიან ხალისით მოწმობენ. აი ხა გუშინ დაიწყო ეს ტრენინგები და მე რაც ნახე, აი ხა წამოსვლის წინაც ვიყავი იქ, სადაც ეს ტრენინგები ტარდება, მე მგონი ძალიან კმაყოფილები არიან, არა მხოლოდ მონაწილეები, არამედ თვითონ ტრენერებიც, იმიტომ რომ მე მგონი ძალიან ხალისიანად აქტიურად, ძალიან აქტიურად, ძალიან ხალისიანად. შინაარსობრივი მხარე კიდევ რა არის, თქვათ, აგარდა იმისა, რომ რაღაც მეთოდებს იკვლევს, ზოგადად თვითონ პროექტის ტრენინგების ამოცანა სამი არის. ერთი არის ბიუჯეტის შედგენა, თვითმმართველობის არსი და კვლევის მეთოდების დადგენა. ანუ ეს სამი ძირითადი თემა არის და სხვაშორის სამდღიანი ტრენინგი არის თითოეული გუნდისთვის. თვითონ პროექტის მიზანი არის რა, მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ახალგაზრდა ამოსავალი იდეა ხა ძალიან პათეტიკური ჟღერს, მაგრამ ახალგაზრდობის არის ეს ქვეყანა და იმისთვის რომ ხშირად არის რომ გულზე ხელდაკრეფილები ვართ ხოლმე ყველანი, მეც და ალბათ ყველა თქო და აი იმათმა ვიღაც ამორფულმა რაღაც გადაწყვეტილება მიიღო და ის არ მოგწოს. არა და არის საშუალება რომ ყველა მოქალაქე, ყველა ამ ქვეყნისას ვთქვათ, ვინც ცხოვრობს ამ ქვეყანაში, ჩაერთოს მართვის საკითხებში და არა მხოლოდ ერთხელ, როცა არჩევნები არის და 4 წელიწადში ერთხელ მივიდეს და რაღაც შემოხაზოს თუ არ შემოხაზოს, არამედ ყოველდღიურ მუშაობაში ჩაერთოს და სწორედ აი ამ საშუალებას ვაძლევთ ამ სტუდენტებს, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ უნდა უბრალოდ უკვე აირჩიეს კონკრეტული მუნიციპალიტეტი, სადაც კონკრეტულად თვითონ ირჩევენ ამ მუნიციპალიტეტებს, თვითონ ასახელებდნენ მუნიციპალიტეტებს და თქვათ ვიღაცამ შეარჩია კასპი ან არ ვიცი მეონი ან რაღაც სხვა მუნიციპალიტეტი, ხდება აი ამ მუნიციპალიტეტში პრობლემების შესწავლა, ამისთვის
მათი ისინი მიიღებენ სპეციალურ დაფინანსებას, თქვათ, კვლევის ჩასატარებლად და ეს გათვალისწინებულია პროექტში, მათ ექნება საშუალება რომ ჩავიდნენ ადგილზე, ნახონ პრობლემები, ჩაატარონ რაღაც ტიპის კვლევა, რომელსაც ახლა სწორედ ამიტომ გადიან ამ ტრენინგს, შემდეგ მოახდინონ ამის ანალიზი და წარმოადგინონ გაუმჯობესების გზები. გასაგებია. აი მათთვის რა იქნება პრიზი გამარჯვებულებისთვის? ასევე ვთქვათ, უცხოეთში გავლა პრაქტიკი. საბოლოო ჯამში რამდენიმე გამარჯვებული გუნდისთვის არ ვიცი ახლა რამდენი გუნდი იქნება გამარჯვებული, აი საბოლოო ეტაპზე. სხვა შორის საკაერთ საინტერესო საკითხია, მეორე ტური და მესამე ტურში გადადის ყველა. ანუ ეს 53-ე გუნდი, რომელიც დღეს მეორე ტურშია და წარადგენს რაღაც ჯერ საჭიროებათა ანალიზს და მესამე ტურის ფარგლებში წარადგენს მიიღებს უკუ კავშირს სპეციალისტებისგან, თქვენ კონსულტანტებს ანეთ და ასევე ჩვენ ცენტრი რაღაც ინფრასტრუქტურის განვითარების როგორ მონაწილეობს აი ამაში, ეს არის საინტერესო. ტესტები აქ არის? ტესტები აქ არ არის? აა ჩვენ უწევთ ამის ორგანიზებას, არის გარკვეული დავალებების შემუშავება ინფრასტრუქტურის განვითარების სამინისტროსთან. ტრენინგებშიც თქვენ მონაწილეობთ? ნაწილობრივ ჩვენ მონაწილეობთ, ჩვენ შენობაში ტარდება ხა ამ ტურში ტრენინგები მაგალითად. ინფრასტრუქტურის სამინისტროს რამდენიმე CP არის ჩართული თვითმმართველობის განვითარებისთვის. ჩვენ მოახერხეთ და ძალიან კარგი სპეციალისტები მოვიპოვეთ ამ პროექტისთვის, რომლებიც კონსულტაციას უწევდნენ და გაუწევენ პროექტის მონაწილეებს მთელი ამ ციკლის განმავლობაში. ეს ნიშნავს, რომ მათ შეუძლიათ მოგმართონ შეკითხვებით, იღებენ უკუ კავშირს, წერენ პროექტის მონახაზს. ეს ყველაფერი შემდეგ ვაწვდით რაღაც ჩვენ შენიშნოთ, მათ შეუძლიათ გაითვალისწინონ, არ გაითვალისწინონ, ეს მათინება, მაგრამ ეს არის სწავლების წელი სტუდენტებისთვის, რაც ძალიან მისასალმე, რომ ისინი პრაქტიკული საშუალება ექნებათ, რომ ასე ვთქვათ, გაერკვნენ აი ამ საქმეში. ბევრი მათგანი სოციოლოგია, ფსიქოლოგია და კვლევების მეთოდებში უფრო ძლიერად არის. ხო, აი ეს უნდა მეკითხა, რამდენად სამართლიანია, ვთქვათ, ასე. ეს გუნდის შექმნის სწორედ პრინციპი, ამიტომ არის ალბათ გუნდურიც, რომ გუნდური იქ არის ეკონომისტის, ეკონომიკური მიმართულების ფაკულტეტის სტუდენტები, რომელსაც ბიუჯეტირება უფრო ადვილდება, ვიღაცებს უფრო უადვილდება თვითმმართველობასთან მუშაობის, ვთქვათ, არის სასწავლებლები, რომ ანუ შესაბამისად ეს საკითხებიც, ვთქვათ, რასაც ისინი ჭრიან, რასაც ისინი რაშიც მონაწილეობენ, არის მრავალფეროვანი. მრავალფეროვანი, მათ უნდა შეისწავლონ მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემები, მოახდინონ მათი რაღაც პრიორიტეტიზაცია, გამოკვეთონ ის პრობლემები, რომელიც მოკლევადიან ან გრძელვადიან პერსპექტივაში შეიძლება გადაჭენ და მოამზადონ შესაბამისი ნაბიჯები, აღწერონის ნაბიჯები, როგორ ხდება პრობლემის მოგვარება და დაურთონ ამ პრობლემის მოგვარება შესაბამისი ფინანსური დოკუმენტი, ანუ ბიუჯეტი. საბოლოოდ რამდენი გუნდი გადავა? შევახსენოთ რადგანს მენელი. მეორე ტურში უკვე გადავიდა 53 გუნდი და მესამე ტურშიც გადავა ყველა ის გუნდი, ვინც გადავიდა მეორეში. ანუ მეორე ტური შინაარსობრივად განსხვავდება, უნდა ამზადებენ წინადადებას, იღებენ უკუ კავშირს, იღებენ რაღაც რეკომენდაციებს და საბოლოო მესამე ტურის ფარგლებში უკვე ამზადებენ საბოლოო პროდუქტს, რომელიც იქნება შეფასებული. ანუ მეორე ტური პირობითად თუ ქვია ტური, იმიტომ რომ ყველა გადადის მესამეში, მაგრამ ამ ხნის განმავლობაში იღებენ სპეციალურ დახმარებას ლიტერატურის სახით, იმიტომ რომ ეხაც გადაეცემათ სპეციალურად მათთვის მომზადებული რაღაც მასალა, იღებენ სპეციალურ ტრენინგს, იღებენ უკუ კავშირს და ეს დრო არის სწავლების, ასე ვთქვათ, პარალელურად სწავლების დრო. ანუ ისინი სწავლობენ თავიანთ ფაკულტეტებს რაღაც საგნებს, რაღაცებს, მაგრამ თან პრაქტიკულად მუშაობენ აი ამ პროექტის ფარგლებში, ამზადებენ ერთ კარგ პროექტს. ეს საბოლოოდ უნდა გამოვლინდეს რამდენი გამარჯვებული გუნდი? ეს არ ვიცით თუ ესე ძნელია თქმა, რამდენიმე, ანუ 20 გუნდი ალბათ დაახლოებით იქნება გამარჯვებული, მატჩიც იქნება, ასე ვთქვათ, რაც გრადაცია და საუკეთესო რამდენიმე გუნდი მიიღებს, ასე ვთქვათ, გაიმარჯვებს, სათქოთ, საბოლოო ჯამში. პრიზებს რაც შეიძლება, ყველა მიიღებს რაღაც სახის პრიზს. ჩემთვის ძნელია ლაპარაკი პრიზებზე, რადგან არ ვიცით რა პრიზები იქნება, იმიტომ ეს ვიმეორებ არის. ჩვენ რაღაც თვალს აუცილებლად მივადევნებთ ამ პროცესებს და შემდეგ შეგვიძლია თუნდაც ორგანიზატორები, ვინც არიან მოქალაქის მხრიდან, ისინიც მოვიწვიონ, ისინიც სიხარულით მოვიდნენ. ხო. და ისინი უფრო ასევე გამარჯვებული გუნდის წევრები, ეს სამომავლოდ შეგვიძლია, წარმატება მინდა ყველას უსურვო. და ესე იგი საბოლოოდ პრიზები არის მათთვისაც ალბათ. მათთვისაც არის, რამდენად მე ვიცი, განსაზღვრული
ruli utxeci, sazapolo scolis parlepsi ragat stajireba sau ita orcata set stort, sau cu ragat universitetepsi, vreo taruit sustat ramde nada mi-a șehe, vă dau tom tuila da pire bistcuma mici. Vad noi va me minda că visele bușe trovita kit hot, hamustepsan dacă aș fi rebit, este iar nerunul, hamustepsan dacă aș fi rebit, rogorțuiți centri el de bahol, mi s-a tuis rom, hamușa, broșura, da, ca e ca hacnos, tocat, iveram de niva canturi, atkili, atutul umagleși, ara sagnebi, barde, barcevi, sagnebi, el de bahol, me umagli se bidan, informația schom, ai rachte, batres raet apia, ca ce ni abiturente, bim sa de bine, albatu, cu da, itres. Să te bag amut să vezi de raiet absolvat am făcut. Registrația sa am gamuat schateb, gamuat stebis. Teberul și vați schateb. Am registrația s-a rogurt să stea, ertit pe grzel de băsat, marti și am de marti, mesame de cadam de grzel de băs, registrații sunt procese. I cam de v-am zadept sa informație, ați masa, ați proșura, s-a rămășit mulțumul ce am în atoliu, m-a gândit să stea la lui, s-a gândit la programe bis. Tavisupale adgilebis, ca sagnebi raunde ce abordez amatoim mimartule baze, hirebule ba mimartule baze, așa cum anutelis informație, rați șcirdeba abiturenț arceuanis ca ketebis, romga ketos adecvatorii arceuan. Es procesi, este tisachet mim dinare obsrom. Harishis martuis centri guatulis cuen acreditatsiis shedegebs, anu tu sadram de vakanturi adgili aris, es xteba dekembris polus, 25 dekembers ari bolva da es masala gadmogeca, shemdeg cuen vubrunebt am vamzadebt am broshuras da gadamotsvebis miznit kidev ertkhel umaglesebs at tot ukavshirdebit da vamotsvebinebt rom ar gagveparos raime sakhis shetsdoma. Da, amis momzadebis da dadasturebas vandomebt ianuars rogorcesi da ianuris bolos tebelus dasqeshi vakhvnebt am broshuras da vatskhadebt paralelot registratsias. Ekha storet gadamotsvebis etapze vart, albot male damtvordeba. Ragat garkveuli tsvlebebi miigo parlamento sul ai akhlakhan bolo sesiebze da am chamonatvols da emateba kidev erti. Ramdeme mimartuleba, da, s-a interesat proiecte al San Diego's Universității Gamoșta, s-a tocat că s-a cartulat, s-a gamotulat, s-a cartulat, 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 proiecte, ramdeasat mai uite pirulia, romel salsahat adzlevs San Diego's Universitetis diploms, xteba moțoeva profesorebis, romel tastolien San Diego's, xteba șefasebis sistemis gadmogeba, ucve stavlitrus, da, zalean mnișnovani proiecte. Ai, aka cikneba, tkva dafinanseba, sakhmetsepo dafinanseba, tuki moipoveb studentebs. Ramdeasat mai uite, ara, gaatsqvetili aris, zusti rao tanha ar uite, mam. Nacilobrivi, tana da finanseba, sakhmetsepos khvidan ikneba, tumca ziritadi da finanseba, mai studenti, studenti aris da arstu ise cota ikneba, rogorc guli miksnobs. Magram tavistavat, în shemtkhovashi eseც ukve chemi azrit plusi aris rom, ara igive San Diego-s stavlo da igive ghirs meti tu ara. Da, ik ცხოვრება ემატება თავის ცხოვრების ხარჯებით. Ზოგს არ შეუძლია ქვეყნის დატოვება თუ არა ფინანსური საკითხის გამო, რაღაც სხვა მიზეზების გამო და ვაძლევთ საშუალებას აქ ისწავლოს. Ეს მგონია ძალიან მისასალმებელი. Არის კიდევ ერთი მომენტი, რაც ღირებული არის, თვითონ რა სპეციალობები არის. Აქ არის კომპიუტერული, ვთქვათ, პროგრამირება, არის კომპიუტერული ინჟინერია. Anu, ისეთ საგნებია, რომელიც არ მოითხოვს, თქვათ, რომელიც ძალიან მომავალზე ორიენტირებული არის, ციფრული ტექნოლოგიებზე დაფუძნებული და ის საინჟინრო და კომპიუტერ პროგრამირების რაღაც გარკვეული კვეთაში არის, რაც, ნუ, ქვეყნას ნამდვილ საერთოდ სჭირდება და მომავალში კიდევ უფრო დასჭირდება. Კასაგებია, ბატონობა, ძალიან დიდი მადლობა დღეს სტუდიაში მოგზანებისთვის. Მე შევახსენებ რადიოსმენელებს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ დღეს გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე ბატონი ივა მინდაძე. Მე ჟურნალისტი ნინო დაწკიშვილი, მადლობას მოგახსენებ ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ზარდებოდეთ.
ისევ განათლების საკითხებზე.